3, 2, 1. დაიწყო, მითხარ რომ დაიწყო. თავიდან დაიწყო? კი, აჯობებს. მინი ფესტაო. აია, ამ ფურცელს აემართო, ზაში დატოვო. გაპარტყუნა ყურაოკა რა გაპარტყუნა ყურაოკა რა გაპარტყუნა ყურაოკა გაპარტყუნა ყურაოკა რა ეს როარი აქვს უმეცინება გეფიცები გაიტანეთ каранტინია ჩვენთან გადგარე каранტინი ახლა კი ნახოთ მასალა რომელიც დბილის ქუთაიში თუ შამოა კორონა ღმერთმა მე შემახო დროს იგი პირველად ყოფა თუ წირებ იმას არ მეშინია მე ტანკისტი ვიყავი მომამდე ერთი კაი ჩაიში ქარაკი მაქვს დალეული და ყოფა თუ წირებ მე შეხვდეს კორონა მე შეხვდეს კორონა ოჰ შენგენაცვალე ვიდიალოგი ბატონო ესია გაძვირდა 20 ლარი რას მეუბნები ესია გაძვირდა კიდე კიდე და გაიზარდა 20 ლარი რას იყოს ამაზე თაუნდა ცოტა ვერ დაუმატენ კიდე, ასე უჭის ვაყანას. დაუმატო კიდე, დაუმატო. ალამდიერაგი. ეულ სარგებას არ მიცემს ეს მოსახლეობას. ცოტას კი დახმარებას მიცემს, 2 კილო შაქარს იყიდეს. შიმშილი დამოხდის სულს. გიორგი ჟავანაძე აი სპეციალური სერვისების საზოგადოებასთან, სამსახურის საზოგადოებასთან დამავიწყდა ჩემთვის. ღმერთ მადასწავლოს ეს კლეროსი. რა? ჩაუძიე, მაგა, ჩაუძიე. ადრესი გაგვიწვენეთ. რესურსების მართვისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი. ვუკა, დესაც უნდა რა? მადამალები ლარიანი არ არის. აბა, ლარიანი არ არის. ლარიანი ეს პატარა მომწარი იყო მანამდე პანსალა. ჩვენ ფენიქით ბატონ ერთად, მე ჩემსაც ვიტყვი. ხოლო ვინ არის შანშორის მართალი? იქ გამოჩნდება ზეცაში. ეხ თამუნია ცოტა რამდენი წელია რაც მე ეს დოვის პროფესია აიხსნე მე მაყალა მქია ცოტა არა ყოლი არაფერ შუაში არა მოდიოდა მისვა გადმოურბინა ამიტომ აუ ვერ იცინოს ამაზე კიდე. თამაში ვარ საყურებელი. სამსახურის მიტოება. რის გულისათვის? ფეხბურთის გულისათვის. საქართველოს ფეის მდგომარეობით ლარის ნიშნული დოლარი. კიდე რატო არ მიხარი? ხა. ხა მოგკლა. რა თქმინო რა? ცედა გადი აქედან. გადი ახა ვერ ჩავთ. აუ გადი მართლა გადი. სო. ქუთაისი სტორბე და უმაღლეს ლიგაში გუნდმა დავალიანების გადახდა შეძლო 2021 წელს კლუბი ვალეთის გარეშე შეხვდება. მუშაობა არ არის? არის შეგედილი ყველაფერი? ხო. ამა მოყტარი მამაშემია, ზიარქინე. ამა მოყტარი მამაშემია, ზიარქინე. რა შეეხება სტუდენტებს რა შეეხება სტუდენტებს ოკუპირებული ტერიტორიებს, აბიტურიენტებს? ხო, რაღაცა ძალიან მრცხვიში აღმოჩნდი უცებ. და მეტყვა ხოტონა უშიც. საზოგადოებაში ინტეგრაცია ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ დავაფინანსებთ სოციალური აქტივობა. მისის გამოგადგება, რა ქვია? კურიოზებისის გამოგადგება. მოიცა, წარბები დავაყენო. ასე კი.
მოიცა, მოიცა. შენ არ ჩათრათ რა, ასე პლანკი. რა ვიცი, იქ ხორჩანი ვარ. ეგრეთ დღეობასთან მონატრებულ სამშობლოში საკუთარი სრულით დაბრუნებას. მე ვარ. და ამ დროს უნდა ფიცე ყანწი და გაუმარჯოს თქვა და დავლებ. დავძლე და დალეს რა. ხონდა დავლებ. ახლა გთავაზობთ კოლაჟს, რომელიც ჩვენმა თანამოქალაქეებმა მსოფლიო სხვადასხვა ქვეყნებიდან. გასმირთავ რა შენი გაზრდილი კი არაო. 2020 წლის პომპეზური გაცილების დღის ეს რიგი მსოფლიოს მასშტაბით. პანდემიამ ის. რა გინდა იდეალურია, რას უწონებ?